კომბინირებული ფუნდამენტის კონსტრუქციის ფრაგმენტი. ორ ხიმინზე, რომელიც ჩაშვებული არის გრუნტში და დგას უკვე მყარ გრუნტზე, დამაგრებული არის წერტილოვანი ფუნდამენტი. ხოლო წერტილოვან ფუნდამენტზე უკვე არის ზედა კონსტრუქციის საყრდენი სვეტი. აქ შესაძლებელი იყო ხიმინჯი როსტვერკით შეგვეკრა, ასევე შესაძლებელი იყო ლენტური ფუნდამენტი, თუმცა ამ შემთხვევაში არის მხოლოდ წერტილოვანი ფუნდამენტისთვის განსაზღვრული. მსგავსი კონსტრუქცია გამოიყენება ხილმშენებლობებში და ასევე არამყარ გრუნტზე მცირე ზომის შენობა ნაგებობებისთვის. ხიმინჯი პირდაპირი მნიშვნელობით არ არის ფუნდამენტი, ხიმინჯი არის ფუნდამენტისთვის მყარი ფუძის შესაქმნელი საშუალება. ანუ მყარ გრუნტსა და ფუნდამენტს შორის მტკიცე შუამავალი. ხიმინჯი უზრუნველყოფს ზუსტად ფუნდამენტსა და მყარ გრუნტს შორის მტკიცე კავშირს. რომ არა ხიმინჯის მსგავსი ინჟინრული გადაწყვეტა შეუძლებელი იქნებოდა არამყარ გრუნტზე ნებისმიერი სახის შენობა ნაგებობის განთავსება. მიწის ზედაპირიდან რაც უფრო შორს სიღრმეში არის მყარი გრუნტი,